ზოგადად ამერიკულ კუთხეში აქტიურად მახორციელებთ პროექტებს, რომლებიც ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს განივითარონ ტექნოლოგიური უნარჩვევები ამერიკულ კუთხეში არსებული რესურსის და ინოვაციური სამაგიდო თამაშების საშუალებით. ამ ეტაპზე ჩვენ გადავწყვეტთ უფრო კონკრეტული მიმართულება მიგვეცეთ ამ პროექტისთვის, რომლის ფარგლებშიც მონაწილეები სწავლობენ რობოტექნიკის და ელექტრონული მექანიზმების მუშაობის პრინციპებს და პროექტის დასასრულს უკვე მონაწილეების საშუალება ექნება შეძენილი ცოდნის საფუძველზე თვითონ საკუთარი ფანტაზიით შექმნან ინოვაციური პროექტი. ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი, იმიტომ რომ ისეთ თემებთან მქონდა შეხება, როგორიც არის ხელოვნური ინტელექტი და რობოტექნოლოგია, რომელსაც არანაირი ცოდნა და არანაირი წარმოდგენა არ მქონდა და ძალიან გამიხარდა ის ფაქტი, რომ ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღე, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული. ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან უცხო და ახალი იყო და ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტმა ამდენი რამე და ამდენი რამის შესწავლის საშუალება მომცა. პროექტის თავარი მიზანი იყო ახალგაზრდებს უშუალოდ შეხება ქონოდათ ტექნოლოგიებთან. მათ 6 პროექტთან ქონათ შეხება და აქედან გამომდინარე დაგროვილი ცოდნის ბაზაზე თავადაც შეძლეს, რომ მინი პატარა პროექტი აეწყოთ, რომელსაც შეიძლება რობოტექნიკის პირველადი საფუძვლებიც კი უწოდოთ. ეს პირველ ეტაპზე დავტესტეთ რამოდენიმე რობოტი და გავარკვეთ თუ როგორ მუშაობდა თითოეული მათგანი. მეორე ეტაპზე კი ჩვენ შევქმნით ის ელემენტებისგან და მუყაოსგან რობოტი, რომელიც მუშაობს დენზე. მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე. აქამდე შეხება არ მქონია მსგავს ტექნიკასთან და ყველას ვურჩევ, რომ მსგავს პროექტებში ჩაერთო.